როდესაც ოჯახში ეს დაფიქსირდება, კი არ უნდა დამალო და ის ბავშვია თუ დიდი გარეთ კი არ უნდა იარო. დაიცავ იზოლაციის წესები ის ორი კვირა და ყველაფერი ადვილად ჩამთავრდება და თორე ახლა ეკონომიკას მივადგეთ, ის გავაჩეროთ, ის გავაშ, სკოლები გავაჩეროთ, მაგრამ ამით არაფერი არ შეიძლება. მე რო ახლა გამოვიდე დავირუსებული პირბადის გარეშე იმით, ამით და გადაგეხვიო, გადაკოცნო ნაცნობს, ხო გავავრცელებ არა ის ვიღაცასთან კიდე. ამიტომ ეს წესებია მთავარი ახლა. აქ ეკონომიკის გაჩერება, სკოლების გაჩერება სისულელია. მოვერიდოთ ერთმანეთს, დავიცვათ დისტანცია და რო შევიზღუდოთ კიდე ეს გვინდა. ეკონომიურად ისედაც დაცემულია საქართველო. ისე ადრე რო იყო ისეთი შეზღუდვები, ამდენი ინფიცირებულები არ იყვნენ და ახლა უფრო მოიმატა. ალბათ ისე უფრო მკაცრი შეზღუდვები სჭირდება. რა შეზღუდვები და ასე თავისუფლად ისა ზოგი დადის იცის რომ აქ და მაინც დადის და ესე არაფერი არ გეშელება. მარტო პირბადის იმედათაც ვერ ვიქნებით. უნდა იყოს შეზღუდვები. უნდა დაიკეტოს ყოველგვარი გასართობი. უნდა შემცირდეს სამუშაო საათები. და ესეც შეზღუდვები. საერთოდ რო გაჩერდეს ყველაფერი, ხალხმა რა ჭამოს? არ მიფიქრი, არაფერი ჩაკეტვა უნდა, ყველამ პირბადე რომ ეიფარო და რაღაც და ცოტა მიერიდო ოჯახში შეიძლება თუ არა და ისე არაფერი გამკაცრება არ უნდა. შესაბამისი ის უნდა შემოვიდეს რა შეზღუდვები, ხა ესე ერთიანად შეზღუდვა ყველაფერს გაართულებს რა, ისედაც რთული სიტუაცია არის, ჯერ ელემენტარული ფსიქოლოგიურად ხალხი ასეთ სიტუაციაში არის და ეხლა მითუმეტ ეს შეზღუდვა და შეზღუდვები უფრო მეტად გაართულებს სიტუაციას. მეც დამიდგინდა კორონავირუსი, მითხეს კორონა გაქვს 21 დღე დამტოვეს სახლში. კორონა კი არა, შიმშილი მდგინა, ამ დაიხოცე თელი 7 სული ვიყავი, დამწყდეული გარეთ გამოვიდოდი, ჯარიმა იქნებოდა. არა და რა ვიცი. არაფრის ამჯერა. უნდა თქვენ ხო ქონდათ კორონა? ხო მქონდა, მაგრამ არანაირი სიმპტომი არ ქონდა. ერთადერთი დღე მქონდა 37 სიცხე. ანუ შეიძლება გიჭირდება თქვენ მოძრეთ? ну ახლა ერთმანეთს გავუფრთხილეთ პირბადეები და თავი დავიცვათ, რა ვიცი, სხვანაირი არ ვიცი, შეზღუდვები რა. კი, რა ვარო, შეზღუდვები შეიძლება, როგორც პირველი იმაში იყო, ისე შეიძლება რომ იყოს. ხო, ვიტიტი და შეზღუდვებზე შეიძლება იყოს საუბარი. ტრანსპორტირება, ზები ჩაკეტვა. უნდა გამკაცრდეს. ტრანსპორტის ხმობ. და შეიზღუდოს რა მოძრაობა რა, მე რომ რა. და თავარი ესე იგი სარვაგაიტანო და შემცირდეს ეს გადაფრენა, გადმოფრენები და რაღაც ეგეთი სამალიოტები რამე რუმე და მე შეიძლება თუ და შემცირდეს. აი ეს ტრანსპორტის შეზღუდვა მაგალითად მე ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ მანქანა არ ამყავს არც ახლობელს და ან წამალი მჭირდება ხოლმე რაღაცა და ეს ძალიან მიჭირს, მაგრამ ჩემი აზრით შეზღუდვებით გარკვეულწილად რაღაცებში საჭიროა რა. კი, როგორ არ უნდა იყოს ავტობუსის შეზღუდვა, რომ ძალიან ბევრი ხალხი მოძრაობს და დაზღვეული უნდა იყოს, რომ ჯობია რომ დისტანცია იყოს. აი მე რა ვქნა ისედაც შეზღუდული ვარ, შილო სახლში ვარ, არ გამოდიო. მარტო წამლებზე ჩამოვედი ახლა. რა არა შეზღუდო, რადგინა შეზღუდო აზრი არ აქვს ახლა, ხო გადა რა. რაც საჭიროა იმას უნდა გააკეთო, გასაკეთებელი. ფიქრობ რა ყველამ უნდა დავიცვათ წესრიგი. და მიუყვეთ კანონს, იმიტომ რომ გართულებულია და მე ზოგადად ვეთანხმები შეზღუდვებს. ახალ შეზღუდვები დამატებით გჭირდება როგორ? თუ საჭიროთლიან ალბათ კი დავეთანხმები. ეგ თუ სიცოცხლე შეგვინარჩუნებს დავეთანხმები. რა ვიცი, ახლა კარგია რომ შეიზღუდოს ცოტა ხანი მაინც. ტრანსპორტისა მაინც არა, მაგრამ ხალხი ცოტა რომ მოვერიდოთ და დისტანცია დავიცოთ, კარგი იქნება. კი, რა თქმა უნდა, უნდა შეიზღუდოს. ეს თვითონ მთავრობა უნდა გადაწყვიტოს ახლა. ხალხი უნდა მოერიდოს გარეთ გამოსვლას.